რეგიონში მოქმედი პოლიტიკოსები და არასამთავრობო ორგანიზაციები ევროპის სახალხო პარტიის მიერ საქართველოს ხელისუფლების მისამართით გაგზავნილი რეკომენდაციების ნაწილს სასარგებლოდ მიიჩნევენ, თუმცა მედიასთან დაკავშირებით გაკეთებულ შეფასებას თითქოს და მედია საქართველოში ჩაგრულია, თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის ხელმძღვანელი არ იზიარებს. ნებისმიერ სახალხო დასვას კითხვა და გასცეს რეკომენდაცია. მე მაქვს კითხვები ხელისუფლების მიმართ, იგივე მედიასთან დაკავშირებით, არა საზოგადოებრივი მაუწყებლობასთან დაკავშირებით, თუ კანონის განხილვა ხდება, მაგალითად რა მოხდა იმედთან დაკავშირებით. რა ხდება რუსთავიორთან დაკავშირებით. პირველ რიცხვში მე ვარ გადამხდელი და კითხვა მაქვს ერთი მარტივი სახელმწიფოსთან, საიდან ამდენი ვალი. საზოგადო სახელმწიფოს ბუნებრივი რეაგირება უნდა მოეხდინა, ამიტომ იქ შესვლა და რაღაც შემოწმება არნიშნავს ტელევიზიაზე წესოს. რა ინფორმაციას ეყრდნობა ევროპის სახალხო პარტიის დეკლარაცია და რატომ არ აქტიურობდა იგი აქამდე? პოლიტოლოგ ასლან ლორკიფანიძეს უსამართლოდ მიაჩნია ფაქტი, რომ ევროპული კოალიცია მხოლოდ ყოფილი ხელისუფლების გუნდის წევრების მიერ მიწოდებული ინფორმაციას ეყრდნობა. ევროპის სახალხო პარტიის მიერ გამოგზავნილი რეკომენდაციები რბილად რომ ვთქვათ, არის არა ობიექტური და ის ეფუძნება მხოლოდ და მხოლოდ მიხეილ სააკაშვილისა და ნაციონალური მოძრაობის მიერ მიწოდებული ინფორმაცია სამწუხაროდ, რადგან ამ პარტიას აქვს საშუალებები იმისა, რომ სხვა წყაროებიდანაც მიიღოს ინფორმაცია და გაუკეთოს მას ანალიზი. ასოციაცია თავისუფლება და დემოკრატია გამგეობის წევრი აღნიშნავს, რომ კითხვა, სად იყო ევროპა ამ დრომდე, მართლაც საინტერესოა, თუმცა განმარტავს, რომ საყოველთაო ვალდებულება უნდა შესრულდეს. ერთია, რომ საყოველთაო აღიარებული პრინციპების და აღიარებულებების, ესე ვთქვათ, ვალდებულება შესრულება არსებობს. და მეორეა გარკვეულწილად პოლიტიკური მიზნების განხორციელების აუცილებლობა. ამდენად ამ ორ ჭრილში უნდა განვიხილოთ ევროპის სახალხო პარტიის მესვლათა განცხადებები. ამდენად ისინი პრაქტიკულად ერთისხრივ მოგვიწოდებენ, ბუნებრივია რა თქმა უნდა ღირებულებების დაცვა, მაგრამ ბუნებრივია ასევე რომ უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ მათაც გარკვეული პოლიტიკური ინტერესები აქვთ. თავად ქართული ოცნების გუნდის წევრი თავისუფალი დემოკრატებიდან აცხადებს, რომ არც მედიის და არც პოლიტიკური პარტიების შემთხვევაში ზეწოლას ადგილი არ ჰქონია. ევროპის სახალხო პარტიას კი ქვეყანაში არსებული ვითარებაზე წერილები ნაციონალური მოძრაობის ცენტრალური შტაბიდან ეგზავნება, რასაც კახაჩხეიძე საერთაშორისო დონის საბოტაჟად მიიჩნევს. სწორი რეკომენდაციებია იმ კუთხით, რომ ეს პრობლემები ჩვენთვისაც ძალიან მწვავეა. ამაზე მეტყოლებს თუნდაც ის მცდელობები სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით, რომლებიც ვენეციის კომისიის მიერ იქნა მოწონებული სუცოთა ხნის წინ. ვერ ვიხსენებ ფაქტს, როცა ჟურნალისტი ამბობს, რომ მასზე განახორციელა ზეწოლა რომელიმე ჩინოვნიკმა, და დამერწმუნეთ, ვერცერთი ჩინოვნიკი ვერ გაბედავს, ან პოლიტიკური პარტია ვერ გაბედავს და ვერ მოახდენს ამ ტიპის კომენტებას ჟურნალისტებს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ბათუმის ორგანიზაციაში ოფიციალური კომენტარის მოპოვება კომპეტენტური პირების ადგილზე არ ყოფნის მიზეზით შეუძლებელი აღმოჩნდა. პრესცენტრის მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად შენიშვნები მათი მისამართითაც ჰქონდათ, რაც ხშირად საკანონმდებლო ცვლილებაში აისახებოდა. პარტიის შტაბში აღნიშნავენ, რომ ევროპასთან პაექრობა და რუსეთთან სიახლოვე ქვეყანას ევროპასთან დააშორებს.